Afganetidan, მეორე ქვეითი ბრიგადის გაძლიერებული ასეული სამშობლოში უდანაკარგო დაბრუნდა. თავდაცვის მინისტრი ქართველ სამხედროებს ალექსეევსკის აეროპორტში დახვდა და ჯარისკაცებს სამშობლოში დაბრუნება პირადად მიულოცა. Aeroportში ასევე იმყოფებოდნენ სამხედრო მაღალჩინოსნები და გერმანიის საელჩოს წარმომადგენლები. მეორე ქვეითი ბრიგადის გაძლიერებული ასეული მტკიცე მხარდაჭერის მისიის ფარგლებში ავღანეთის ჩრდილოეთით მაზარი შარიფში მდებარე სამხედრო ბაზა მარმალზე სწრაფი რეაგირების ამოცანებს ასრულებდა. Rotatsiis tsesit samkhedroebi pirveli kveiti brigadis aseulma chaanatsula. Me mkonda orjer shesadzlebloba chavsulikhavi matan afganetchi da momesmina is didi shepaseba mati sakmianobis shesakheb rats germaneli ofitserebisgan moismine da me qoltvis სიამაყეს გრძნობა მეუფლებოდა რომ ვიყავი ქართველი. ძალიან მოხარული ვარ რომ შესაძლებლობა მქონდა დღეს ამ კონტინგენტს მივსალმებოდი. ეს ის კონტინგენტია რომელმაც 2016 წლის 10 ნოემბერს გერმანიის გენერალურ საკონსულოზე თავდასხმა მოიგერია, როდესაც საკონსულოს თალიბანი დაესხა თავს. მათ ჩემი კოლეგები სიცოცხლე გადაარჩინეს. ამისთვის დიდი მადლობა, ამას ჩვენ არასდროს დავივიწყებთ. მოხარულები ვართ რომ ასეთი ადამიანების გვერდით ვართ უცხოეთის რთულ მისიებში და ყოველთვის ვენდობით ქართველ ჯარისკაცებს. Dort die Kontrolle.